მოკლედ ისევ პირდაპირ ეთერში ვარ ჩემო საყვარელო ადამიანებო. ჩვენ ეხლა ვიმყოფებით ისევ გაგრაში და ბორბალზე ამოვიდა, მე ამას დავარქვი გაგრის ბორბალი, რაღაცა ის სიტყვა არ მომწონს, რაც ქვია. ხო და გაგრის ბორბალზე ვიმყოფებით და უნდა დაგათვალიერებინოთ აქედან გაგრა ზევიდან. სასწაულია. ცოტა მოყინულია ეს ადგილი, მაგრამ არა უშავს, აი მე მგონი რომ გამოჩნდება. იმედია რომ ეხლა არ გავიჭედეთ. გავიჭედეთ ლიზი. წავალ, რას უზავთ? ეს არის ლიზის უსაყვარლესი ბებიები. ძალიან საყვარელი გოგოები, ჩვენი გიდის მეუღლე და ჩვენი ესე იგი შიკრიკი კი არა და რა ქვია, რა დავარქვი? არ მახსოვს. რა დაგარქვი? ისა რა ქვია? ელჩი. მშვიდობის ელჩი. ძალიან საყვარელი ავაწიოკეთ, დავაწიოკეთ, ეს ჩამოდი ჩემი ემოციები. რა ვიცი ეხლა რო წავალ აქედან რა სიტყვიან დიჟიო, მერე აი ხა ეგ ახალი არ არის. დიდი ეგ თქვა ხო და მოკლედ აი ეხლა ნახეთ. ნა ნა ნა. აუ ეს როგორ მაინტერესებს როგორ იქნება? იქ აუზიც აქვს. აუზიც აქვს და ნუ თუ ჭკვიანად მოიქცევთ იქაც ვიბანავებთ, რა ვიცი. აი ზევიდან გვინდა რომ დაგათვალიერებინოთ გაგრა. ნახეთ, აი იქ თოვლი რო არის მთებზე რა საყვარელია. სხვათა შორის, აი ეხლა მერე ფოტოებს დავყრით, მე და ლიზიკო გაწია, დავყრით ფოტოებს, ესე იგი საერთოდ ეს არის რა ქვია. ნახე ზღვაზე ზევიდან. გაგრის ზღვა. ფერებში რო არის? იქ ნახე, იქ სხვა ფერი როა. იქ შავია, აქ მწვანე და აქ თეთრი. ფანჯარა გასაწვენი. სასწაულია. არა, ეხლა ნახე. იმან დაიჭირა ბებო კარტა. ჩვენ ხო დავჯექით ეხლა აქ და ორთქლი ხო სითბო შემოვიტანეთ და დაიორთქლა. მოიცა, აი იმას გავხსნი. თოვლი. მე მართლა იჭერს. რას? გოგო, იმ სიმაღლეზე ხარ. აი. ხო ძალიან ლამაზია. ვიმყოფებით გაგრაში, ვინც ეხა შემოვიდა. და ვართ ნახე, ნახე, ვაიმე აქედან რა ლამაზია. შეხედე. აი არა, იქიდანაა დაორთქლილი. დაორთქლილი და ის მოდის. თეთრი ტალღები. ხო, ტალღა და ეს ზღვის ზოლი და ძალიან ლამაზია. აქედანაც ნახეთ რა ლამაზია. ჯერ მწვერვალზე არ ასულვართ. აი ხა ავალთ, აი ხა გავსწორდებით. აი ცოტა გვაკლია და ვაიმე, ზევიდან რა ლამაზია. ნუ იცინი გოგო! როგორ დამცინის? ვაიმე დედა. მე ჩავკეტე, არა უშავს, არ გაიყინებთ ეხლა. არაფერი მოგივათ. ლიზიკო, აქედან ფოტოები გადაიღე რა. აი ეხლა ვართ უკვე გასწორებული. ცოტა ვაქანაოთ. მოყვება სოფო. ცოტა ვაქანაოთ. ღერი ვწუნაობ და ბიცოლა ჩემი იქიდან იყურება. თავში ხელებს იტყამს დედა. ლიზი, აქედან გადაიღე გოგო რა ლამაზია. აიმე. ზღაპარია. ფოტო გადაიღე, ფოტო. იცი როგორ ქენი, აი სარკმელი რო გამოაჩინოთ თითქოს ხო, აი ეგრე. ლუიზა. ბოდიში რო უშენო წამოვედი ჩემო სიხარულო. მაგრამ აქ მყევ ხარ. აი მე ჩემს მოკლედ რო ჩავსხედით, ესე იგი სამარშრუტო ტაქსში, ესე ვთქვათ, ეს გვირგვინი მეხურა და ყველა მე მიყურებდა, რომ ხო კარგად არისო ჩემზე. ხო და მერე მომხსნეს, მოიხსენიო. რა ფანჯრები გაწვევა. გოგო, იორთქლება, იორთქლება. იორთქ, ეხა რო შემოდი დაიორთქლა. ძალიან დაინახე. რატომ უქცემენ შენიშვნას? ანუ არ იცის, გაიგე? არ იცის. მოგცემენ თუ არა და დახურე შენიშვნას მოგცემენო. ფანჯარა ისთვის არის რომ გააღო, იმიტომ რომ იქ მახელებ ხო? მიყვარხარ. გული გოგო ხარო. მადლობა, მადლობა. ეკატერინა გვიყურე გოგო. აი, უბრალოდ დაორთქლილია ძალიან და არ ჩანს, მაგრამ აი ეგ მაინც დაგანახებთ აქედან, აი პატარა ადგილია და ეგ კამერამ აი, ხო, მიდი. აი, აი. აი. ვეჯინა, ვეჯინა. ეგ სიტყვა ვიცი, ტვინგი. ტვინგალი, არა, ტვინგალი, ეგ ვიცი. რატო ქანაობს? მე ქარია რა შტორმია და. ტრიალებ ბრუნავ ტრი. ჩემე დღეს რა იყო? რათა დაგვიფაროს კაცო. არა, შტორმი არა, მაგრამ ხა დაწყნარებული არ არის ზღვა. მაგრამ შუნა სხვა ორ ვაუ! მიშა კვენცაძე შემოვიდა და გვიყურებს. ლუიზა, გიალი ბეგაშვილი, თომა იაძე. რამდენი ადამიანი გვიყურებს? უკვე ნენელა ჩავდივართ მეგობრებო, ვზივართ, ალბათ მივხვდით ბორბალზე და ძალიან ნელა მიდის და გვინდოდა რომ ზევიდან გვეჩვენებინა გაგრა. ეხლა ვფიქრობ, რომ ცოტა ხანში მზე გამოვა რატომღაც. აი ეს მზე გამოვა და დაიბადეთ თქვენ. სულ ერთად შედით. დედა როგორ არ ჯერა გოგო? შენი ჯერების. ჩვენ რატო არ ჯერა? ეხლა უნდა ვაჩვენოთ ჩვენ, ანუ ლიზი მითხრა რომ ის წამოიღეო, რა ქვიაო, საცურაო კოსტიუმი წამოიღეო და სად უნდა შევიდეთ? ისტოჩნიკი რა ქვია? ისტოჩნიკი, ისტოჩნიკი. რა ქვია? უი, ზღვაში უნდა რა უნდა შევიდეთ მაღაზიიდან. ზღვაზე, ხო, ზღვაზე უნდა ვიბავოთ და ზღვაში შევუცურავთ და რავი. არ მეთქი იმან ეძახდა, რა ქვია მაგას ქართულად? ლიզ რა ლამაზი ფოტო გამოაქვს აქედან, იცი მომეცდელე, გადაგიღო. ჩართე. მასწავლა. ისტოჩნიკა. სადრევანე? კი, თავი მოიცადე. ისა? რა. ეს რა ქვია? ჩემი ლამაზი გოგო. ოიმე, ბოდიში. გაიხედე იქეთ ლიზი. კრასავიცა! მოდით. ეს უკვე 10 წუთია. ეგრე იყავი გაიხედე? არა, იქით, იქით. დედა რა კრასავიცა. მოდი გოგო. არა, ერთად. მიდი. ჩვენ ეხლა არ გავხედოთ ამათ და ვერ გხედავთ ხო და ვითომ ფოტოებს ვიღებთ და გავაგრძელოთ გზა. ეგრე გავაკეთეთ იმაში, სვანეთში. გააგრძელეთ. ხო, გავაგრძელეთ გზა და გავხედეთ. არავინ არ გამოგროს საზღვიზე. დიდი დიდი გვეჩხუბონ. რამე არ დაგვრჩა. მადლობა. ოპა. აქედან? ქართულად რო ველაპარაკებ და გენერატივა. ჩემ სათვალეებიც გაქვს. სათვალე? მე არ მაქვს. რამე ხო ტელეფონი შენი? შენი ტელეფონი ხო არ დაგრჩა? მოკლედ ეხლა წვიმს და გავაგრძელებთ გზას ცოტა ხანში ისევ ჩაგერთვებით უკვე სოხუმიდან მეგობრებო, აბა დროებით.